კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST. ვაგრძელებთ Excel 2013-ის ვიდეო გაკვეთილებს, შემდეგი თავი გახავთ 25 თავი data validation-ი და რას გულისხმობს date validation-ი. ეს არის data menu, სადაც გვაქვს date validation-ი ფუნქცია, რომელიც ნებისმიერ უჯრაზე შესაძლებელს გვაძლევს, რომ დავედოთ რაღაცა კონკრეტული შეზღუდვები. ასე მაგალითად, მოდით აი ახალი შეკვეთებისთვის ავაკეთოთ შეზღუდვები, ჩამოვშალოთ, ავირჩიოთ ბრძანება date validation-ი და setting-ებში ავირჩიოთ ბრძანება any values, მაგივრად, მაგალითად whole number-ი, სადაც შეგვიძლია ვუთხრათ, რომ დავუშვათ, უნდა იყოს greater than და მივუთითოთ, უნდა მინიმალური რიცხვი, ანუ ჩვენ ნებისმიერ შეკვეთას, რომელსაც ვახორციელებთ, უნდა იყოს აუცილებლად მაქსიმუმ მინიმუმ უბრალოდ 200. ხო, ამიტომ წერთ 200 და იმ შემთხვევაში თუ input message-ზე დავდგებით, მაშინ შეგვიძლია დავწეროთ მაგალითად, რომ ნებისმიერი შეკვეთა, ან რაოდენობა, ან დავუშვათ ინფორმაცია. და აქ დავწეროთ შეკვეთა, შევუკვეთეთ, შეიყვანეთ შეკვეთის რაოდენობა. და იმ შემთხვევაში თუ შეკვეთის რაოდენობა არ არის 200, მაშინ გამოიტანოს შეტყობინება. შეკვეთა შესაძლებელია მხოლოდ 200 ერთეულზე მეტის. და როგორც ხედავთ, როდესაც მაუსი მიგვაქვს, წერია, რომ ინფორმაცია შეიყვანეთ შეკვეთის რაოდენობა. შეგვყავს მაგალითად 230 შევიდა და შეგვყავს 140 დავუშვათ და გამოვაქვს ინფორმაცია შეტყობინება. შეკვეთა შესაძლებელია მხოლოდ 200 ერთეულზე მეტი. აძლევთ retries და ხელახლა ახდენთ შეკვეთას, მაგალითად 200. მეტი უნდა იყოს 200-ზე მეტიო, ამიტომ 201 და 201 უკვე შევიდა. გასაკვირველია აქვე და აგიხსნათ ის საკითხიც, რომ იქ არა მხოლოდ stop-ი, არამედ გვაქვს warning-იც. Warning-ის არჩევის შემთხვევა კი ცოტა სხვაგვარად არის. მაგალითად შეგვყავს თუნდაც 130 enter-ი, გამოდის იგივე შეტყობინება შეკვეთა შესაძლებელია მხოლოდ 200 ერთეულზე მეტის. თუმცა აქვს ღილაკი yes და თუ მისცემთ yes, მაინც შევა ეს შეკვეთა შიგნით. და არის კიდევ ესეთი ბრძანება, მაგალითად, როდესაც ინფორმაცია გვაწვის უბრალოდ validation-ი, ანუ ეს არის information-ი, okay, სადაც შევდივართ, დავუშვათ შეგვყავს სხვა რიცხვი, უბრალოდ გამოდის რომ შეტყობინება, აწყდენთ okay-ს და მაინც მოხერხდა ამ არასწორი მონაცემების შეყვანა. რაც შეეხება თვითონ არსებული შეზღუდვის მოხსნა, არის ბრძანება clear all. მოიხსნება აქ ეს არსებული შეზღუდვები და ანუ რჩება მარტივად ნებისმიერი რიცხვების შიგნით. მაგრამ ნახოთ ესეთი რამ, დავუშვათ დავადოთ validation-ი და ვუთხრათ, რომ შენ უნდა შეიყვანო რიცხვები მხოლოდ 200-სა და დავუშვათ between იყო 400-ს შორის. Okay, იმ შემთხვევაში, რადგან უკვე მონაცემები შეყვანილია, ჩვენ უბრალოდ ვამოწმებთ circle invalidate და ვხედავთ, რომ მოხაზა მან ის წითლად ის დიაპაზონები, რომლებიც და მერე შესაბამისად შეგიძლიათ მოუხსნათ clear validation circle და ანუ ამითი ის შეცდომები აბსოლუტურად გაქრება. შემდეგი კიდევ რაც შეიძლება გაკეთდეს validation-ებში გახლავთ სხვადასხვა ტიპები, მაგალითად custom-ი, სადაც შეგიძლიათ რაიმე ფორმულა ჩაუწეროთ. ფორმულა შეიძლება იყოს დავუშვათ ესეთი, რომ თუ ასე მაგალითად გავაკეთოთ. მოდით ნახოთ რა შეიძლება გამოგვივიდეს ფორმულით. ანუ თქვენ ახალი შეკვეთის განხორციელება უნდა შეგეძლოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დღევანდელი თარიღია, ან მიმდინარე თვე არის, ასე ვთქვათ, ხო? ანუ მაშინ მოდით გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. აი validation-ში ავიღოთ დავუშვათ custom-ი და დავწეროთ, რომ მაგალითად ეს უჯრა ამ უჯრიდან
მანს ამ უჯრიდან ტოლია მანს today's-ი. იმისთვის რომ ეს ფორმულა სწორი არის თუ არა შემოწმდეს, უბრალოდ ვაკოპირებთ მას და ცარიელ უჯრაში ვსვავთ. როგორც ხედავთ და შემოწმებისათვის ხედავთ რომ რაღაც ნაწილში true, ანუ სწორია ფორმულა მუშაობს, ამიტომ ეხლა ჩვენ დგებით ისევ აქ და ვაძლევთ ბრძანებას state validation-ში, მაგალითად custom. და ვუთითებთ პირდაპირ ფორმულას Ctrl-V. შემდეგ რასაკვირველია ვაძლევთ OK-ს. უბრალოდ გავასწოროთ input message-ი არ გვინდა, მაგრამ მაგალითად stop-ის დროს შეტყობინება. სხვა თვეში ვერ მოახდენთ შეკვეთას. და ვნახოთ, ჩამოვწიოთ ქვემოთ, ან სხვათა შორის შეგიძლიათ უბრალოდ მისცეთ copy, მონიშნოთ და მისცეთ ბრძანება paste special-ში validation-ი, მხოლოდ validation-ი გადმოდის და ვნახავთ ესეთ რაღაცას. შევიდა რიცხვი, ხო? ვერ შევიდა და წერს შეტყობინება სხვა თვეში ვერ მოახდენთ შეყვანას. აბა ვნახოთ ეს თვე. აი შეკვეთა უკვე შედის. შედის, კიდევ შევა და უკვე აქ ვეღარ შევა. გვეტყვით რომ სხვა თვეში შეკვეთა ვერ შედის. ვფიქრობ ეს საკითხიც გასაგებია და არ იყო რთული, მაგრამ კიდევ ნახოთ რა არის data validation-ებში. Validation-ებში ასევე შესაძლებელია გააკეთოთ შემდეგი რამ. ჯერ მივცეთ რაც გვაქვს იმაზე clear და გავაგზავნოთ თავიდან. შესაძლებელია ლისტის გაკეთება, ამაზე ცოტა მოგვიანებით date-ი, ანუ თარიღი მივუთითოთ და იყოს between აქედან აქამდე მივუთითოთ და not equal და ასე შემდეგ. თარიღი გახსოვდით რომ არის მათემატიკური რიცხვი ჩვეულებრივი, time-ი, ანუ დრო მივუთითოთ საიდან სადამდე და text length-ი, ანუ ტექსტის სიგრძე რამხელა იყოს, ну მინიმუმ ან მაქსიმუმ. და ბოლოს არის ყველაზე საინტერესო, ეს არის ლისტი და ლისტის გამოყენება როგორ შეიძლება გაკეთდეს. მაგალითად, შეგვიძლია გქონდეს სადღაცას დავუშვათ ჩამონათვალი პროდუქტების. ესენია მაგალითად, წყაროები, ბაკურიანი და ასე შემდეგ, ხომ? ანუ აი მაგალითად აქ დავაკოპირებ, მათ მოვნიშნავ და აი ამ დიაპაზონში მივცემ remove duplicates. Okay? დავტოვებ მხოლოდ 4 რაღაცას. ეხლა აი აქ წყაროები და ასე შემდეგ მონიშნული რომ აქვს, მათ დავადებ ესეთ validations. Data validation-ი, ანუ შემიძლია საერთოდ ჯერ წავშალო, ანუ მაგალითად მივცეთ clear content, and clear all, იყოს content-ი. დავადოთ ესეთი validation-ი. Validation-ი, ავიღოთ ლისტი და ამ ლისტში მივცეთ უბრალოდ წყარო მივუთითოთ, source ესეთი. და okay. და დავინახავთ რომ აი გვდგებით, ჩამოვშლით და გვაქვს ჩამონათვალში, რატომღაც ვერ გააკეთა ერთი წამით. ხო, როგორც ჩანს არ მონიშნულა სულ ყველა, ანუ აქედან აქამდე, აი ესე. დიახ, კი ბატონო, okay. და აი როგორც ხედავთ, აირჩევთ უკვე თქვენთვის სასურველ პროდუქტს. რომელი პროდუქტიც გნებავთ რომ იყოს. გარდა ამ არჩევისა, შესაძლებელია გააკეთოთ ჩამონათვალი უბრალოდ. მაგალითად, აი data validation-ში ავირჩიოთ ლისტი და გავაკეთოთ ლისტი, მაგალითად და დავწეროთ რეგიონები კახეთი, მძიმე, გურია. დავუშვათ. მიეცით, okay. ჩამოშლით, დაინახავთ კახეთი და დაინახავთ გურია. ანუ არ არის აუცილებელი წყარო გქონდეს აქეთ, მაგრამ თუ კახეთს და გურიას როგორც დიაპაზონებს ისე შევქმნით, მაშინ შეგვიძლია გავაკეთოთ ორმაგი data validation-ი. მოდით ჯერ მოვხსნათ აქ validation-ი, clear all-ი. Okay, და მივცეთ ესეთი რამ, მაგალითად. მონაცემები სხვა შიდზე გვაქვს მოცემული. გავაკეთოთ ის, რომ აი ეს ქალაქები, ახმეტა, გურჯაანი და ეს რაიონები უბრალოდ იყვნენ
ესენი იყოს კახეთი, ხო? ან უბრალოდ ბრძანება გვაქვს create from selection-ი, აი მოვნიშნოთ ეს დავუშვათ, მივცეთ create from selection, top row იყოს სათაური და გამოვა რომ გვაქვს უკვე კახეთი, რომელსაც ქვიშიგნით აქვს ახმეტა და ასე შემდეგ. მოვნიშნოთ შემდეგი, ეს არის გურია, მივცეთ create from selection-ი, აქაც top row და აი ასე. ეხლა ვაგრძელებთ შემდეგ საკითხს, ანუ აქ ვდგებით და ვეუბნებით date menu-ში, data validation-ში, list-ი. და data validation-ში list-ში ვწერთ, ეს არის მაგალითად კახეთი და გურია. მძიმით გამოვყავ. ოკეი. ჩამოვშალე, ავირჩიე კახეთი, ჩამოვშალე, ავირჩიე გურია, პირობითად, ხო? ეხლა ქალაქებზე. ქალაქები არა, ეს არის რეგიონი და რაიონი. რაიონი. აი აქ ვაკეთებ ესეთ ფუნქციას. Data validation-იდან ვიღებ lists და list-ში ვწერ. ტოლია, indirect-ი, ჭრილი გავხსენი, მივდით ეს ფორმულა, რასაკვირველია, უნდა ამ შემთხვევაში რომც იყოს ფიქსირებული დოლარის ნიშნების, არ არის პრობლემა, მაგრამ გავუთიშოთ, indirect-ი B2, ოკეი, და აი ამ სიაში, რო ჩამოვშლით, დავინახავთ ლანჩხუთი, ოზურგეთი, ჩოყატაური. თუ აქ მექნება კახეთი და ამას ჩამოვშლი, დავინახავ ახმეტა გურჯაანი, დედოფლისწყარო და ასე შემდეგ. მოვკიდებ ორივეს ხელს, მივცემ copy-ს, შემდეგ მივცემ აი აქ ქვემოთ paste special validation, ოკეი, და ვნახავ აქ მაქვს კახეთი, მაშინ აქ უნდა ავირჩიო შესაბამისი ქალაქი. შესაბამისი რაიონი, მაგალითად ლაგოდეხი და ასე შემდეგ. იგივენაირად პროდუქტებზეც შეგვიძლია გადავიტანოთ validation-ი და როგორც ნახეთ, უკვე დამოკიდებული validation-ებიც გავაკეთეთ. ამით ჩვენი ვიდეო გაკვეთილი validation-ებზე დასრულებულია. მადლობა ყურადღებისათვის. კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST.